საუბრობთ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, რაც ადამიანისთვის არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სირამ და პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით გაუჭირდა ყველას, ბავშვს, ზრდასრულს, მოხუც, ყველას და ყველა ღიად საუბრობს ამ თემაზე, რომ პანდემია ძალიან დაემუქრა ადამიანების ფსიქიკურ ჯანმრთელობას, საუბრობს ამას უბრალო ადამიანი თუ მაგალითად ჯანმოს დირექტორი, რომელიც ძირითადად პანდემიის მიმდინარეობას განაგებს, ასე ვთქვათ. ჩვენ ამ გადაცემის ამ ნაწილში ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც გახლავთ ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის კლინიკური ფსიქოლოგი ქალბატონი მეგი გოგოხია, თუმცა მანამდე, სანამ ქალბატონი მეგი თქვენთან დავიწყებთ საუბარს, ჩვენ უნდა მოусმინოთ ჩვენს კოლეგას ქეთევან ბუდაღაშვილს, რომელმაც ძალიან საინტერესო მიმოხილვა გააკეთა პანდემიის პერიოდში ფსიქიკური ჯანმრთელობის სხვადასხვა პრობლემებზე, მაგალითებზე და ყურადღებით მოусმინოთ ახლა ქეთევანს. ქეთევან, გისმენთ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუმარს, პირველ რიგში და მაყურებელს. ფიქრობ, მართლაც ძალიან საინტერესო და აქტუალური თემით ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, თუმცა ჩემს მიმოხილვას დავიწყებთ ცოტა უცნაურად წიგნებით. აი, ჩვენთან ეკრანზე ხედავთ წიგნებს და რატომ წიგნები? ბოლო დროინდელმა კვლევებმა აჩვენა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე გაყიდვადია ის წიგნები, რომელიც ეხება ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობას. რა იწვევს ფსიქიკურ დაავადებას, როგორ შევინარჩუნოთ ჯანმრთელობა და ზოგადად რის საფუძველზე ფორმირდება და ჯანსაღი საზოგადოება. ამ წიგნების გაყიდვების მაჩვენებელი იმდენად დიდია, რომ მარტივად ხვდებით ალბათ, რა აწუხებს ახლა ყველაზე მეტად ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობას, რა ზიანი მიაყენა პანდემიამ. თუმცა ეს მდგომარეობა არის არა მხოლოდ ამერიკაში, არამედ მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, ხო? და მეთანხმებით ძალიან მომეწონა ერთი წიგნის სათაური. რა დაგემართა შენ, რა დაგვემართა ჩვენ, მაშინ როდესაც პანდემიისგან გამოწვეულ დეპრესიას, გარკვეულ სტრესებს და შიშებს ვებრძვით, ხო? ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის დირექტორი ასეთ რამეს ამბობს, ახლა გამოვიტანოთ ჩვენს ეკრანზე: სოციალური დისტანცია, დაინფიცირების შიში, ოჯახის წევრების დაკარგვა, რომელსაც თან ერთვის სამსახურის და შემოსავლის დაკარგვა, ცუდ გავლენას ახდენს ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და ხშირ შემთხვევაში მძიმე შედეგებამდე მიუყავართ. სწორედ ამიტომ COVID-19-თან ბრძოლის პროცესში მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა დაეთმოს ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ზრუნვას. თუმცა იქამდე, ვიდრე მსოფლიო ამ მიმართულებით მობილიზდება, და ჩვენ COVID-ის ცხოვრებას ვაგრძელებთ, ხო? ამ მოულოდნელობებით სავსე ცხოვრებას, რომლისთვისაც 21 საუკუნის განვითარებული მსოფლიო აღმოჩნდა მოუმზადებელი. უახლესი მტკიცებულებების მიხედვით, პანდემიის ზემოქმედებით გამოწვეული ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები გამოწვეულია მოსახლეობის როგორც იმ ნაწილში, რომელიც ინფიცირებულია, ასევე იმ ნაწილში, რომელსაც ინფექცია არ შეხვდა. მაგალითად, ჩვენმა მარიკა ბაკურაძემ რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა დაიჩივა, მარიკა, შეიძლება ვთქვა? და ხო, ჩემიყნოსთვის ამბობ. ასეთი სტატუსი გამოაქვეყნა, რომ უკვე 4 თვეა ჩემთვის ყველაფერს მახრჩობელა ხახვის სუნი აქვსო. სწორად ვამბობ, მარიკა? არ ვიცი, აი არ ვიმჩნევ უბრალოდ, მაგრამ რეალურად ეს მაგიჟებს, იმიტომ რომ აი ყველაფერს აქვს აუტანელი სუნი და საკუთარი თავიდან დაწყებული ირგვლივ ადამიანების გაძლება ძალიან რთულია. აი ოთახში ხო არის რაღაცის სუნი, ხო? ყველაფერს და ის გარდაიქმნება ჩემს ცხოვრში, აი მახრჩობელა სუნად და ძლივს უძლებ. უბრალოდ არ კორონა შემდეგ ამას მერჩინა საერთოდ დამეკარგა კმაყოფილება. მარიკა, აი ამასთან დაკავშირებით გეტყვი, იცი რომ ფსიქოლოგების ნაწილი ამბობს, რომ მსგავსი შემთხვევები ხშირია და ეს შესაძლოა გამოწვეული იყოს გარკვეული ფსიქოლოგიური ტრავმისგან, რაც პირადად შენ მოგაყენა კორონავირუსმა. მარიკა, ისეთი სახე აქვს, რომ ცოტა მეც შევშფოთდი. მოდი, შემდეგ ამაზე სტუმართან ერთად ვისაუბროთ. ძალიან ბევრს აქვს, აი ზუსტად ის სიმპტომები, რაც ჩანდა ფსიქოლოგების გარკვეული ნაწილი, არა ყველა, ამბობს კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს შეიძლება გამოიწვია ფსიქოლოგიურმა ტრავმამ, რაც შენ დაგიტოვა კორონავირუსმა. მოკლედ გავაგრძელოთ თემა, ნუ შეგეშინდება, იმიტომ რომ აუცილებლად გამოსავალი მოიძებნება. ახლა საინტერესოა, რას გვეუბნება ჩვენს ქვეყანაში ჩატარებული კვლევა COVID-19 და ფსიქიკური ჯანმრთელობა საქართველოში. როგორც აღმოჩნდა, პანდემიასთან დაკავშირებული ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები უკვე ფართოდ გავრცელდა. შეგვიძლია ვნახოთ მონაცემები აი ჩვენს ეკრანზე. ადაპტაციის აშლილობის ნიშნები გამოვინდა გამოკითხული ქალების 40.7%-ში, ქალების 31%-ში, დეპრესიის სიმპტომები ქალების 30.3%-ში და კაცების 25.27%-ში, შფოთვითი აშლილობის ნიშნები ქალების 23%-ში, მამაკაცების 21%-ში, რატომღაც ქალები ჭარბობენ ყველა შემთხვევაში. პოსტტრავმული სტრესული აშლილობის სიმპტომები ქალების 11.8%-ში და მამაკაცების 12.5%-ში. ოჯახის საქმეები დააწყო უფრო მეტად და ალბათ არ არიან ოჯახის საქმეებში. არიან, მაგრამ პროცენტულად ქალები უფრო არიან, ხო? არიცოდი? ჩვენ თანახმად ვარ.
აი ახლა გადავიდეთ კიდევ ერთ თემაზე, რაც შეეხება სახლში ყოფნის აუცილებლობას, ეს იყო ყველაზე დიდი პრობლემა დამეთანხმებით, ხო, როდესაც ჩავიკეტეთ COVID ცხოვრების რეალობა, მუდიდესი ნაწილი ონლაინ სივრცეში გადაიტანა, მოკლედ ჩვენი ცხოვრება სოციალური ურთიერთობების ნაკლებობამ კი ყველაზე მეტი ზიანი ბავშვების ფსიქიკას მიაყენა. დამძიმდა ფსიქიკური ჯანმრთელობის მდგომარეობა მცირე ასაკის ბავშვებში, გახანგრძლივდა შფოთვა, შეინიშნება ძილის დარღვევები, გუნება განწყობის დაქვეითება, სევდა მწუხარება, მოიმატა გაღიზიანებამ, გაჩნდა ბრაზის მართვის პრობლემები, დეპრესიული სიმპტომატიკა და კონფლიქტები. რაც შეეხება სკოლების დახურვას, ეს ბევრი ბავშვისთვის იმაზე მეტად მტკივნეული აღმოჩნდა, ვიდრე ჩვენ წარმოვიდგენდით, იმიტომ რომ სკოლების დახურვით დაკარგეს დაცვა და მხარდაჭერა, რასაც ხშირად სწორედ სკოლა უზრუნველყოფდა. ძალიან ბევრი ბავშვისთვის სკოლა იყო თავშესაფარი, სწორედ იქ ახერხებდნენ დისტანცირებული ყოფილიყვნენ ოჯახში არსებული კონფლიქტებისგან ან მათ მიმართ აგრესიული დამოკიდებულებისგან. ერთ სივრცეში ცხოვრებამ კი ეს საკითხი კიდევ უფრო გაამწვავა. იმატა ფსიქოლოგიური და ფიზიკური ძალადობის მსხვერპლთა რაოდენობამ, ფსიქოემოციური მდგომარეობის გაუარესებამ, ასევე იმატა ოჯახში ძალადობამაც, სუიციდის მცდელობებმაც. მაგალითად, ვაშინგტონ პოსტმა გამოაქვეყნა 2018-2020 წლის მონაცემები და ხედავთ კიდეც, როგორ მოიმატა ახალგაზრდებში პროცენტულად მაჩვენებელმა. 2018 წელს თუ იყო 10.7%, 2020 წელს იყო 25.5%. მესმის, რომ ასეთი ინფორმაცია რთული მოსასმენია, რომ ისედაც დასტრესილი გარემოს კიდევ უფრო მეტად დასტრესვა, მსგავსი სტატისტიკებით მონაცემებით შესაძლოა არ ღირდეს, თუმცა ფიქრობთ, რომ მშობლებს უნდა ჰქონდეთ ინფორმაცია, თუ რა შედეგები შეიძლება მივიღოთ პანდემიის პირობებში, თუ შვილებთან არ გვექნება ყოველდღიური საუბრები, თუ ჩვენც არ დავეხმარებთ მათ ამ ძიმე და რთული პერიოდის გადალახვაში. და ბოლოს ცოტა დაგამძიმეთ, მგონი და მინდა რომ ცოტა პოზიტიური ინფორმაციაც მოგაწოდოთ. ბოლოდროინდელი კვლევებით დასტურდება, რომ პანდემიის პირობებში ჩვენს ხასიათზე, ქცევებზე, ურთიერთობებზე, ეკაც დამეთანხმება ალბათ საქმიანობასაც კი, საუკეთესოდ მოქმედებენ შინაური ცხოველები. ისინი გულს უკეთებენ კარგად მოქმედებენ იმ უარყოფით განწყობებს, რომლებიც უკვე სტატისტიკითაც დადგინდა. ეს სოციალური იზოლაციის თუ თვითიზოლაციის პირობებში ისინი ჩვენს ცხოვრებას ბევრად უკეთეს ხდიან. მაგალითად, დიდ ბრიტანეთში ცხოველთა თავშესაფრები იტყობინებიან, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვამს მზაობას, აიყვანოს შინაური ცხოველი, რაც აქამდე წარმოუდგენლად ეჩვენებოდათ. თუ დაუჯერებთ კვლევებსაც, შინაური ცხოველების პატრონები ფიზიკური თუ ფსიქოლოგიური კეთილდღეობის უფრო მაღალი ხარისხით ხასიათდებიან და ასევე შინაურმა ცხოველებმა შესაძლოა უზრუნველყონ ღირებული ემოციური მხარდაჭერა. ასე რომ მგონი დრო არ ყველა სახლში გაჩნდეს ერთი შინაური ცხოველი. მადლობა ყურადღებისთვის და დაკავებთ ახლა სტუმართან ერთად. ქეთუნა, კარგი გოგოხარ, დიდი მადლობა. მადლობა და რა უცნაურია, რომ ადამიანებს ვერ ვიტანთ პანდემიის პერიოდში და შინაური ცხოველები გვინდა რომ უფრო აქტიურად ყავდეს. აი ეს მთავარი შეკითხვა, რაც ქეთევერმა დასვა, რა დაგვემართა? როგორ შეიძლება, ქალბატონო, მეგი ამას პასუხი გავცეთ, რა დაგვემართა და რა გავაკეთოთ, რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან? პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ არაჩვეულებრივი სიუჟეტი იყო, პრაქტიკულად ყველაფერი იყო ნათქვამი. მე აღარ ვიცი რა დავამატო, განსაკუთრებით შინაური ცხოველების თემა, და აქედან დავიწყებ მაშინ. რა არის ეს შინაური ცხოველების თემა და არა მარტო შინაური ცხოველების თემა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბევრი სოფლად გაიხიზნა, თავიანთი მიტოვებული სახგარები აღადგინეს, შევიდნენ, გახსნენ და ეს არ იყო მხოლოდ შიში პანდემიისგან გაქცევის. რაჭაში ჩავიდა ერთი ოჯახი და მესამე კვირას მიხვდნენ, რომ სხვის სახლში იყვნენ, იმდენი ხანი არ იყვნენ. და ეს არ იყო პანდემიისგან გაქცევის შიში, მინდა გავამახვილო ყურადღება ამაზე, იმიტომ რომ ახლა როდესაც მძინვარებს პანდემია, ცხადია ქალაქში მეტად დაცული ხარ, იმ თვალსაზრისით რომ კლინიკაში შენი მიყვანა გაცილობით იოლი ხდება, ვიდრე სადღაც თუნდაც რაჭის მაღალდიანი სოფლიდან, არა? ამიტომ ეს იყო სწორედ დაკავშირებული იმასთან, რომ ადამიანმა რაღაც თავის ფესვებთან სიახლოვეს მოინდომა ყოფნა, არა? და იყო ძალიან ბევრი მცდელობა ასეთი ჩემ ახლობლებშიც, რომლებიც გაიხიზნენ სოფლად. რა არის ეს? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ადამიანი გახლავთ ბიოფსიქოსოციალური ფენომენი, წარმონაქმნი. რა არის ეს ბიო? ეს არის ცოცხალი და ორგანული, ხო? რა არის სოციო? ეს არის საზოგადოებრივი და ფსიქო, ანუ ფსიქე, ეს არის სული, რომელსაც აი ეს ორი ფაქტორი ასაზრდოვებს პრაქტიკულად. სული ანუ აი ეს უკავშირი და უკავშირი აი ამ ბიოსთან და აი ამ სოციოსთან განსაზღვრავს, თქვენ წარმოიდგინეთ, ფსიქური ჯანმრთელობის ხარისხს.
და თუ აქვს დისბალანსია? დიახ, დისბალანსია და ადამიანმა დიდი ხანია ეს დისბალანსი დაიწყო. მას შემდეგ რაც განვითარდა ტექნოლოგიები ციფრული განსაკუთრებით, მიეჯაჭვა ადამიანი აი ამ ჯადოსნურ ყუთებს, ჯადოსნურ ხელსაწყოებს, რომლის საშუალებით ის კომფორტულს ქნის თავის ცხოვრებას. იოლს ხძის გაცილებით, ვიდრე დაუშვათ თოხნა და ბარვარ. გაწყვიტა კავშირი აი ამ ფესვებთან. და რაც შეეხება აი მეორე უკვე კლავ დაბრუნებას, ეს იყო რაღაცა აი მართლა საოცარი საკუთარ ფესვებთან თითქოს ამით გაძლიერდა ადამიანი და იგივე ცხოველებთან ურთიერთობითაც გაძლიერდა. ანუ აი ეს კავშირი თითქოს არა იცით აი ეს კავშირი რომელიც გაწყვეტილია და ჩვენ ცხოვრობთ რაღაცა კი ბატონო ძალიან ესთეტურად დეკორირებულ აკლდამებში და გვიწევს ამაში ყოფნა, მაგრამ როგორც კი მოგვიწია კვირაზე მეტი ამ აკლდამაში ყოფნა. უკვე გადმოვდექით აივნებზე დავიწყეთ ტყვირილი, დავიწყეთ შეძახილები. მოუხმეთ ერთმანეთს, იყო ეს ხო? ჩვენი დეკორი და ჩვენი ოფიციალური. დიახ, ეს მარტო მოჩვენებითი არ არის. ეს არის ძალიან პრაგმატული ცხოვრების წესი, რომ გავიიოლო. ფიქრების დრო მოგვეწია. თუ რაღაც გავიიოლო ხარ და ეს გავიიოლო ცხოვრება არ არის მოჩვენებითი, ძალიან გვიადვილებს ცხოვრებას. ახლა წარმოიდგინეთ, სულ რაღაც 30 წლის წინ სულია წარმოუდგენელი იყო წამებში დაკავშირება დედამიწის სხვადასხვა წერტილში. წამებში ინფორმაციის მიღება, ეს წარმოუდგენელი რამე იყო, არა? დღეს ეს ხათია იოლი ასე ცხოვრება, მაგრამ ის რომ ადამიანი ბიოლოგიური არსებაა, მას თავისი გენომი გააჩნია და ეს ფესვები ძალიან მყარია ბუნებასთან. ეს ხო ცალსახაა და ის რომ ადამიანი სოციალური არსებაა და მისი იზოლირება და გამოკეტვა სრულიად შეუძლებელია. კი ბატონო, დაავრჩით ამ ჩვენს დეკორირებულ სამყაროში, ჩვენს შექმნილ აკლდამებში, მაგრამ აღარ მოგვეწონა ეს აკლდამები და არაჩვეულებრივი იყო სხვადასხვა იტალიის მაგალითზე, როგორი საოცარი სიმღერები და მელოდიები და ასე შემდეგ გამხნევება. არა, ერთი ქალი საოპერო არის შესრულებული, ეს გამოქანდა, აი ვიდა რომ მოიგრძეთ ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მე ქალბატონი ქეთევანის უჟეს დავამატებდი იმას, რომ არა მარტო წიგნების გაყიდვა, არამედ გარკვეული პლატფორმების ჩამოტვირთვა გაიზარდა. აი ესეთი აპლიკაციების, როგორიც არის მაგალითად სტენფორი და სკუთი, ეს არის ფსიქოსაგანმანათლებლო აპლიკაციები, რომლებიც მანამდეც არსებობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. მეჩვენება, მაგრამ აი ასევე იოგა და მედიტაციის აპლიკაციები, რომელიც ძალიან მრავლად არის დღეს, ძალიან აქტიურ მოხმარებაშია და კიდევ უფრო გამრავლდა. ეთყობა ზუსტად იმიტომ, რომ სწორედ ამ ფსიქოსაგანმანათლებლო ვინ ვარ მე და შემაცნობინე და რატო ვღიზიანდები და რატო მაგ დაზიანების სურვილი და რატომ აქვს სხვათა დაზიანების სურვილი, ამაში გამარკვია. აი ასეთი ტიპის აპლიკაციები ძალიან მოხმარება. 61% გაიზარდა. და სხვათა შორის ახლა მაგ აპლიკაციებს თავისი ასაკობრივი ზღვრები გააჩნია. იწყება ერთი აპლიკაცია თუ არ ვცდები 12-დან 25 წლამდე ასაკის მომხარებელთათვის არის განკუთვნილი და მეორე 16-დან და ზემოთ ყველა ასაკის. და არის მოსაზრება, რომ დაუშვათ აი ესე 12 წლის ბავშვები შედიან, აი ჩამოტვირთავენ ამ აპლიკაციებს, ამოუკიდებლად აფუნქციონირებენ ამას, ყველაფერს გამოიყენებენ და ხომ არ არის საზიანო, მაგრამ კვლევები ჩატარდა ბრიტანეთში და 92%-მა გამოკითხულთა აღიარა, რომ შეუმცირდათ აი ეს თვითდაზიანების და შფოთვის და კვებითი და რაღაც სხვადასხვა აშლილობები, როცა რაციონალურად მოხდა რაღაც რაღაცებზე აქცენტირება. და დაბრუნებაზე რას ფიქრობთ, ქალბატონო მე კიდე და ყოველას რომ დასრულდეს ეს პანდემია, მაგრამ დაბრუნება შეიძლება არც ისე ადვილი იყოს. რის დაბრუნებაზე? ძველებურ რეჟიმთან დაბრუნებაზე. აი მაგალითად ლოკდაუნს გულის ხო? არა, არა, ჩვეულებრივი რეჟიმი. სკოლაში წასვლა დიდათ აღარ უნდა და მოსო ხმაურიაო. არა და 9 წელი დადიოდა ამ რეჟიმში და ჩვეულებრივი რეჟიმი იყო პრობლემა. და ეხლა ვეღარ იღებს ძველებურ ცხოვრებას. დიახ, დიახ, ეცით რა, აი ერთ მარტივც დას მოგიყვებ ძალიან მარტივად ეხლა აღარ შევალ სიღრმეებში. არსებობს სათვალე, რომელიც გვიკეთია, ამ სათვალეს ჩვეულებრივი ლინზები, რომელიც უზრუნველყოფს საგნების პროპორციულად და იმ ფორმით დანახვას, რა ფორმითაც ისინი არსებობენ, ხო? და აი ამ ლინზებში მოახდინეს ისეთი გარდატეხა, რომ სათვალის გაკეთების შედეგად სრულად გადაბრუნებულად ეჩვენებოდა, ყველაფერი თავდაყირა ეჩვენებოდა ადამიანს და ორი კვირის ტარების შემდეგ, ნუ ექსპერიმენტია ცოტა არაეთიკური, მაგრამ მაინც არის ასეთი ექსპერიმენტი, ორი კვირის ტარების შემდეგ ყველაფერი დაალაგდა თავის ადგილზე, მიუხედავად ლინზებში ასხივების გარდატეხვისა. ანუ ეს ყველაფერი დაალაგდება და დაუბრუნდებით, თუმცა მე ვეჭვი პრობლემა. დიახ,
მე ვეჭვობ რომ მაინც უფრო რაღაცები გადაფასდება, უკვე გადაფასდა აშკარად, აი თუნდაც იგივე ცხოველებთან ურთიერთობის, აი სოფლად ბუნებასთან სიახლოვის და ძალიან გადაფასდა ადამიანური ურთიერთობების აუცილებლობის მომენტი. აი ის დაკავებულობა, თუნდაც მშობლებთან ურთიერთობის ხანდაზმული, მშობლებთან, ნათესავებთან, რა ვიცი, დაძმებთან, რა ვიცი, აი ეს ურთიერთობები ძალიან დაფასდა და მე ფიქრობ, რომ რაღაცა დადებითი შედეგებიც გვაქვს ამ მიმართულებით. ერთი ადამიანმა ისწავლა ფიქრი. თავისთავთან მარტო დარჩენა, დაგვირება, დაიწყო რაღაცა ისეთი ემპირიული და ძალიან იმანენტური თვისება, რომელიც პრაქტიკულად ნიველირდა და მუდმივად ვართ რაღაცა აი დაკანსელება და მოსტვის ხო რეჟიმში, უკვე დავიწყეთ ფიქრი და ფიქრი საკუთარ თავთან. საუბარი საკუთარ თავთან, ფიქრი დამოუკიდებლად და არა სხვისი გავლენით. აღმოაჩინეთ ბევრი რამ და ყველაზე მთავარი რაც აღმოაჩინეთ, ეს არის ალბათ ადამიანური ურთიერთობები. მე პირადად ძალიან მესაკლისება ის დრო, რომელიც დაიკარგა და რომელიც შეიძლებოდა ორი წლის განმავლობაში დათმობოდა ამ ადამიანურ ურთიერთობებს და სხვას არ ვიცი როგორ აქვს. საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ქალბატონი მეგი გოგოხია საუბრობდა ჩვენთან ერთად ამ ძალიან მტკივნეულ, მაგრამ საინტერესო თემაზე. მადლობა თქვენ ამ შეკითხვებისთვის და ამ ფიქრისთვის. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებს და მართლაც ბევრი რამ ასე ვთქვათ, გააჩნია.